მე ვარ ქეთევან ვახანია, ვარ აფხაზეთიდან და ვცხოვრობდი ქალაქ ვოლგოგრადში. მან დავამთავრე სამედიცინო უნივერსიტეტი. 10 წელი ვმუშაობდი ჩვენ უნივერსიტეტში უცხოელ სტუდენტებთან ლექტორად. 12 წელი ვიყავი პრაქტიკულ მედიცინაში. ვარ ექიმი, ბიოქიმიკი, კოსმეტოლოგი, მედიცინის მეცნიერებათა დოქტორი. მაქვს უმაღლესი კატეგორია. ვარ მრავალი სამედიცინო სტატიების ავტორი. რომ ჩამოვედი, საერთოდ არ მყავდა პაციენტები, მაგრამ აღარ ვნერვიულობდი, იმიტომ რომ ვიცოდი იმ ცოდნას და იმ შრომას გადმოვიტანდი აქ და განვიმთავრებოდი წარმატებულად საქართველოში. ამიტომ დავიწყე პატარა სტუდიიდან და ძალიან ბევრი პაციენტები რომ მყავდა, მე და ჩემ უახლოეს მეგობარმა რუსუდან გეგეჩკორემ გადავწყვიტეთ, რომ უნდა გავხსნათ უფრო დიდი სილამაზის ცენტრი და 2023 წელს გავხსენით კალისტეა ბიუტი ცენტრი. ვართ ეხლა ერთად, ვართ ორი დამფუძნებელი აფხაზეთიდან. ორივე რომ ვართ აფხაზეთიდან, სურვილი გქონდა ჩვენ ახალ სილამაზის ცენტრში სპეციალისტები რომ ყოფილიყვნენ აფხაზეთიდან და ასეც მოხდა. მართლა ძალიან გვიხარია, იმიტომ რომ ისეთი თბილი გარემოა და ისეთი უსაყვარლესი გარემოა, რომ მე რომ მოვდივარ, ყოველ დილას მიხარია აქ ყოფნა. ჩემთვის ეს სამუშაო არ არის, ჩემთვის ეს არის ნამდვილი ცხოვრება. ჩვენი მიზანი იყო, ჩვენ ახალ ცენტრში რომ ყოფილიყო ხარისხიანი მომსახურება. ამიტომ მოვძებნეთ მართლა პროფესიონალები. ჩვენ ისე არც ერთი სპეციალისტი არ აგვიყვანია, ყველა სპეციალისტებს ჩვენ რაღაცა გავაკეთებინეთ. ამიტომ დარწმუნებული ვართ, რომ ჩვენი მომხმარებლები მიიღებენ მართლა ხარისხიან მომსახურებას. მე ვარ რუსუდან გეგეჩკორი, აფხაზეთიდან, ოჩამჩირიდან. ომის მერე ცხოვრობდი ვოლგოგრადში, პროფესიით ვარ იურისტი და ფინანსისტი. მუშაობდი იურისტად ქართულ დიასპორაში, ვიყავი ხელმძღვანელის მოადგილე. 10 წლის წინ გადავწყვიტე შემესწავლა ახალი პროფესია. ეს იყო წამწამების დაგრძელება. ამ პროფესიამ ძალიან დამეხმარა საქართველოში. ეს იყო ის ეტაპი, როცა მე გადავწყვიტე საქართველოში დაბრუნება. დავიწყე აქ მუშაობა, ჯერ მუშაობდი პატარა სტუდიოში და ნელ-ნელა გამიცნო საქართველოში მომხმარებელმა. ჩვენ ვეცადეთ, რომ შეგვექმნა ერთი აფხაზეთის გუნდი, ერთი დიდი ოჯახი. ჩვენთან მუშაობს სპეციალისტები, უმრავლესობად არიან ყველა აფხაზეთიდან. არიან საუკეთესო პროფესიონალები და როცა ჩვენთან მომხმარებელი მოდის, ყოველთვის აღნიშნავს, რომ არის ძალიან თბილი გარემო. როცა იწყებ ახალ საქმიანობას, სულ უნდა გჯეროდეს შენი თავის. აუცილებლად ყოველთვის მერე გამოვა. მე და ქეთი ერთმანეთს ვეუბნებოდით, ნუ გეშინია, გამოგვივა. კი იყო რთული, პრობლემები ჩვენს ჰქონდა, მაგრამ ყველაფერი გვარდება, როცა გაქვს იმედი და გჯერა იმის. მთავარია გქონდეს მიზანი, ყავდეს გვერდით ის ადამიანები, რომელიც შენ გაგიგებენ და დაგეხმარებიან. ჩვენთან სალონში როცა მოდიან მომხმარებლები, უფრო მეტად რატომღაც გამოდის, რომ აფხაზეთიდან არიან და ხშირად ვიხსენებთ აფხაზეთს. ვიხსენებთ იქაურ ბუნებას. მინდა მოგიყვეთ, რომ მაისში ამ წელს ისე მოხდა, რომ მე ჩავედი აფხაზეთში. აფხაზეთში, იმიტომ რომ ყავს ნათესავები, რომელიც იქ დარჩნენ და ისეთი დიდი სიყვარულით შემხდნენ ნამდვილად და მეუბნებოდნენ აქ არ გინდა სალონის გახსნა. იმედი მაქვს, რომ მალე იქნება ის დრო, როცა ჩვენ და ჩვენი შვილები დავბრუნდებით იქით, მე ამის მჯერა და ჩვენ ესეთ სილამაზეს და დიდ სივრცეს გავხსნით იქ.